ჩვენ უდებთ ხელშეკრულებას ჩვენ ამომრჩეველს, სადაც ერთ-ერთი პუნქტი არის პენსიის გაურმაგება და ასევე სოციალური დახმარების გაურმაგება. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ პენსიის გაურმაგებას, არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ პენსიონერების, არამედ ყველა ტიპის პენსიებზე არის საუბარი, ასევე სოციალურ დახმარების გაურმაგება და აქ ყველანაირ სოციალურ დახმარებაზე არის საუბარი. 2 მილიარდი უნდა დააკლეს ბიუროკრატიას. ეს ბიუროკრატია გულისხმობს იმას, რომ მილიარდით მეც ასე ვთქვათ მიაქვს და ასევე სრულიად რაღაცა გიჟური პროექტები თავის რაღაცა სტარტაპებით და რაღაცით, სადაც პირდაპირ ჩერჩევითად არის ვის აძლევენ, რომელ ბიზნესს აძლევენ ფულს და იგივე სოფლის მეურნეობის პროგრამა, რომელშიაც ჩაასხა ბიძინა ივანიშვილმა მილიარდი, სახნავი მიწების ფართობი არ გაზრდილა, არ გაკერგაზრდილა, მოიკლო, იმიტომ რომ ეკონომიკა დაინგრა ამ დროის განმავლობაში. საჩხერე ჭია თუ რა ხარაგაულის სოფლებში ხვდები ბევრ ადამიანს, ვისაც უკიდურესად უჭირს, არ აქვს არანაირი შემოსავალი, მაგრამ სამწუხაროდ არ აქვს სოციალური დახმარებაც. უფრო მეტიც, მათ ნაწილს ეს სოციალური დახმარება უსამართლოდ მოუხსნეს. სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით. ამავე დროს ხვდები ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ეკონომიკური შემოსავალი, მუშაობენ კიდევაც, რაღაცნაირად აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ თავი გაიტანონ, მაგრამ ამავე დროს ფლობენ სოციალურ შემწეობასაც. ესე იგი, ერთგვარი შერჩევითობა ხდება. თუ ყავს ვინმე ნათესავი, იცნობ დაუშვათ ლურსმანაშვილს, ან კვიჟინაძეს, ან ვინმე მახათაძეს, შეიძლება შენ დაგენიშნოს სოციალური დახმარება. მაგრამ თუ არავინ არ ყავს, მაგრამ გეკუთვნის, არ გინიშნავს სახელმწიფო. ანუ ეს უსამართლობა, ეს შერჩევითობა უნდა დამთავრდეს. მეორე, სოციალური დახმარების ნიშნული უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ გაძვირებული ცხოვრების ფონზე აღარ არის საკმარისი, რომ ადამიანმა თუნდაც ამ სოციალური დახმარებით იარსებოს. ამავე დროს ამას აქვს მიბმული, ასე ვთქვათ, პენსიის ზრდა. დღეს პენსია არ არის საკმარისი იმისათვის, რომ პენსიონერმა კი არ იცხოვროს, იარსებოს კიდევაც. ამიტომ პენსია უნდა გახდეს 400 ლარი და გახდება, თუ გამოათავისუფლებ მაგალითად ბიუროკრატიულ ხარჯებს და აი ამ ხარჯებს მიმართავ პენსიონერებისაკენ. წამალი უნდა განახევრდეს მედიკამენტებს გულისხმობ პენსიონერებისათვის, რომ პენსიონერი რომ შევა აფთიაქში, იმ წამლის ნახევარი უნდა გადაიხადოს მხოლოდ, რომელიც ღირს, და მეორე ნახევარი კეთილი უნდა ინებოს სახელმწიფომ და დაუფინანსოს. ანუ ერთგვარი სუბსიდირება გაუწიოს და საბოლოო ჯამში უნდა მოხდეს ისე, რომ ქვეყანაში უნდა განხორციელდეს უფრო მეტი, ვიდრე ეგრეთ წოდებული საყოველთაო ჯანდაცვა. შესაძლებელია მაღალმთიანი სოფლის მცხოვრებლებისათვის საპენსიო ასაკი დაიწიოს კიდევაც, რადგან იცით, რომ ესე ვთქვათ, ისეთი ეკონომიკური კრიზისია, ისეთი გაუსაძლესი მდგომარეობაა და სოფელი იმდენად იცლება, რომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომ სოფელში ადამიანი დარჩეს და დამაგრდეს, შეიძლება იყოს სწორედ საპენსიო ასაკის დაწევა. ამიტომ ეს ერთობლიობა, სახელმწიფო პოლიტიკა საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ, გამოიღებს ისეთ შედეგს, რომ ადამიანები უკეთ იგრძნობენ თავს, კი ვერ გამდიდრდებიან ამ გაღარიბებულ ქვეყანაში, მაგრამ ბევრად უკეთ იცხოვრებენ. მე თვითონ ვეტერანი ვარ. რა ვიცი, ყველა ომი გავლილი მაქვს, დაჭრილიც ვიყავი, სამწუხაროდ ჩვენი გვარდიის უმრავლესობა დაღუპულია, მათ შორის მეთაურიც, ერთი ძალიან კარგი ხარაგაულელი ბიჭი დაგვეყუპა ტანგისტი კიდე, თავაგარი პატარა, ამიტომ ეს პრობლემები ძალიან კარგად ვიცი. მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა ქონდეთ ღირსეული დახმარება ყველა კუთხით. ჩვენ ბევრი რამე გავაკეთეთ, იცით რა მდგომარეობაში ყავდათ ვეტერანებს, რო იტყვიან არ აგდებდნენ არაფერ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. ეხლა ბატონი კობაკობალაძე დაუბრუნდა ამ სამსახურს, არის რაღაც გეგმები, რომელსაც აუცილებლად გავაკეთებთ, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ეს საკითხები არის თვითონ ხელფასის მომატება, ეს 22 ლარი რაც არის, საავადმყოფოების და ჯანმრთელობის დაცვის კუთხით საკითხები. ასევე იქ არის, რომ ვინც მუშაობს ვეტერანი,
თქვათ კი არა 3000 ლარი რო თავისუფლდება ეს 6-ავე ყანო 9-ავე ყანო და ასე შემდეგ და არის ბევრი საკითხები უბრალოდ ამას უნდა ეხლა დათვლილიც არის რომ აი რითი დაიწყოთ და პირველ ლიგში რომელი რა მივიღოთ რომ ეს საკითხები ეტაპობრივად გაუნჯობესთ მივიღეთ ძალიან კარგი კანონი შეშუმ პირებთან დაკავშირებით ეხლა დასკვნას წერდი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისას სადაც ერთ-ერთი პუნქტი აი კომიტეტის მოთხოვნა არის რომ იმ კანონით რაც არის გათვალისწინებული რომ ყველა საკითხი იყოს დაფინანსებული ბოლომდე და არანაირი პრობლემა არ იყოს დაფინანსო სამინისტროც გვირდება რომ ყველა იმ საკითხს რაც ახალი კანონით არის გათვალისწინებული რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად არის მომზადებული ყველა პუნქტი რომელიც იქ წერია რა დროს რა უნდა გაკეთდეს და რა დახმარება უნდა გაიწიოს რომ ყველაფერი უზრუნველყოფილი იქნება პენსია სოციალური შემწეობა არის ძალიან სამარცხვინო მაგრამ არც ერთ ციფს არ ვიტყვი ახლა მე ვინაიდან პირდაპირ არის ეს მიბმული ქვეყნის განვითარებაზე და ზოგადად რამდენად მოвахერხებს სამუშაო ადგილების შექმნას ანუ ბიუჯეტში როგორ გავაჩენთ ფულს თორემ შესაძლებლობები როგორ არ გვაქვს რომ პენსიებმა მოიმატოს აუცილებლად რაც შეიძლება ომის ვეტერანებს 22 ლარი აქვთ ხოლმე 22 ლარი მარშალის გეგმაში ლელოს მარშალის გეგმაში პირდაპირ წერია რომ ეს იქნება გაზრდილი მინიმუმ 10 ჯერ ისევე როგორც აი ესეთი დაუცველი ადამიანების პრობლემები მაგ აი ესე უნდა იყოს მოგვარებული არ შეიძლება შეიძლება უსინათლო ადამიანი 30 ლარს იღებდეს შემწეობის სახით. არ შეიძლება სირცხვილია 21 საუკუნეში. ეს ყველა სირცხვილია თითოეული მოქალაქის და ბუნებრივია ამაზე ლაპარაკიც არ შეიძლება რომ ეს არის გადასახედი და ბუნებრივია რომ ეს უნდა მოხდეს რაც შეიძლება სწრაფად.